გამარჯობათ, ჩემო კარგებო, მოგესალმებით ჩემ არხზე. გამარჯობათ, გოგოებო და ბიჭებო, ყველას გილოცავთ აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულს. არ აქვს მნიშვნელობა აქ ვინ რა რელიგიას აღიარებს, მაყურებელს გულისხმობ. მარტო ჩვენთვის არ არის ეს დღესასწაული. Კიდევ ერთხელ გვაპატია უფალმა ჩვენი ცოდვები, კიდევ ერთხელ მოგვივლინა სასწაული. სხვათა შორის ბევრი მუსულმანი მეგობარიც მილოცავდა ამ დღეს, იციან რამდენად მნიშვნელოვანია ჩვენთვის ეს დღე და აღდგომის დღესასწაული. იციან, რომ მარტო ჩვენ არ გვეხება ეს ამბავი და თუ დადგება ქვეყნიერების აღსასრული და აღდგომას ვეღარ ვიხილავთ, რა თქმა უნდა, მათთვისაც არ იქნება კარგი ამბავი. რა მინდოდა ახლა მეთქვა დღევანდელი თემაზე, სანამ გადავალ. კომენტარებში კიდევ ხედავ კონკურსის შესახებ წერენ, ვარაუდობენ, ალბათ გამოგრჩათ ბევრ თქვენგანს, რომ კონკურსი დასრულდა. სამ აბსოლუტურად ზუსტად ამოიცნო, რომელი კუთხის წარმომადგენელი ვარ და რა ზოდიაქოს ნიშანი ვარ. შეგახსენებთ, ვისაც ის ვიდეო არ გინახიათ ან კომენტარები არ წაგიკითხიათ, სადაც ეს ამბავია გაჟღერებული. ვარ ქიზიყელი, კახელი, ვარ ლომი. Ну, ალბათ უკვე ვინც ერკვევა ზოდიაქოში და რა თქმა უნდა ერკვევით ჩვენი კუთხეების წარმომადგენლების ხასიათებში, უკვე მიხვდებით რა ტიპაჟიც ვარ და ბევრი ლაპარაკიც აღარ არის საჭირო. ეხლა ვემზადებოდი ვიდეოს ჩასაწერად, სხვათა შორის ემინდა პატარა ისეთი მხიარულება შემოვიტანო, ვიდრე გაშლაზე გადავიდოდით. გავემზადე, დავჯექი, დავიწყე ვიდეოსთვის მზადება, უნდა ჩამეწერა. ჩაწერა დამეწყო და დაიწყო მუეძინმა კივილი. მუეძინი რას ნიშნავს? მუეძინი იგივე ჩვენი ზარების მრეკველის ანალოგია, რომელიც ადის მინარეთზე და კივის მოუწოდებს მუსულმანებს ლოცვისკენ. აქ ფანჯრები ღია, როგორც საქართველოში და თბილისში, მით უმეტეს ახლა დიდ ქალაქებში ძალიან ბევრი ეკლესია ახლო ახლოს და ყველგან ისმის ზარების რეკვა. აქაც იგივე სიტუაცია არის, ძალიან ბევრი მეჩეთი. რომ დაიწყებენ კივილს, ხო, მით უმეტეს ახლოს თუ ცხოვრობ, შეუძლებელია, რომ რამე მოისმინო ან რამე თქვა. ფანჯრები ღია მაქვს, უკვე ისე იმდენად დაცხარო, შეუძლებელია. ამიტომ შეუძლებელია ფანჯარა დავხურო და ისე ჩავწერო ვიდეო. თუ გარეშე ხმებმა შეგაწუხათ, დიდ ბოდიშს გიხდით. რა მინდოდა კიდე მეთქვა, აქ ერთი ორი ადამიანისთვის გავაჟღერებ, არ ვიცი ნახა თუ არა ჩემი კომენტარი. მე ერთ-ერთი კომენტარის ქვეშ დავწერე, რომ აქ რეკლამა არ არის საჭირო, თქო. მესმის ჩემო კარგო, არც წენია, არც გაუბრაზებულ ვარ. როცა მაინდამაინც არ ერკვევი ესეთ სიტუაციაებში და რა ხდება, არ იცი, რა თქმა უნდა, არ ცოდნა, არ ცოდვა არის. ვიძახი მათთვის, ვინ შეეცდება შემოვიდეს, ხდება ხოლმე ეს სიტუაცია, ალბათ დაგაბნიეთ. შემოდიან სხვადასხვა პროფილით, სხვადასხვა გვერდიდან. აინტერესებთ, კი ბატონო, როგორ შლი, რას ვაკეთებ, კი ბატონო, მიყურეთ. ყველას თავისი სისტემა აქვს, ყველა ტაროლოგი აბსოლუტურად და მით უმეტეს გამოცდილი ტაროლოგი არის უნიკალური. არც ერთს არ აქვს ერთნაირი შეხედულება ამ კარტებზე. რა თქმა უნდა, ეს ძირითადი მნიშვნელობები სათითავდა ეს სისტემა, რო თქვათ იმპერატორი, ეს უფროსი არკანები, თუ თქვათ ექვსიანი კვერთხების, ჯოხების ექვსიანი რას ნიშნავს. ეს მთავარი ფორმულა ყველამ იცის, მაგრამ სისტემაში როცა გაშლას აკეთებ და რამოდენიმე კარტი მთლიანად სურათს უყურებ, ყველა სხვადასხვანაირად აღქვავს, ეს უნიკალურია და ყველა სწორია. მე არავიზე არ ვიძახი, რომ ეს არასწორად კითხულობს. ნუ ხა თუ რა ახალი დამწყები არის და ძალიან ბევრს იღებს თავის თავზე და საერთოდ, ნუ ხედავ, რომ იქ ისეთი სიტუაცია,
orazurumna tarșeileba, caikit hosta, adamian madam, drosus, haragat sa saus, kit hulop, sa iskasa gebia, magram, vins, ukoi gadat, ui tausim, asrum, seriozulat, mokido sam, sak mesheli, vetuiro, esaris calien, didi shroma. Celebis manzilze, dagrovili gamut stileba, mec celebis manzilze, mușa obdi runeptan, mușa obdi taros, tan tavis tavat ta, hali dacke buli rocam konda, ușlidi da ușlidi čem saku tar tauze, megubrebze, ahlublebze, gașemom, hopebze, ușcaulubdi, karti, ardami gdia, hida, helidan da, ai, ama nukwe, tavis tavat, čamo akaliba, čemi saku tari, hedua. Da tu isetebi iknebian rom shemovlen da komentarebis kvesh ik dazeren amas mimarte imas mimarte me gulisxmop ara ken stils indersi estori shetsdomisgan aravin araris dazvuli aris megubrebo iseti khalkhi me titon tu ar tsashala komentari da titon tu ar imaskna arts tu zedmetat zvars ar gadavida aravis ar ublokav ჩემთვის თავარია ჩემ მაყურებელს ჩემ მსმენელს არ მიეყინო შეურაცხყოფა არ მოუშალოს ნერვები დანარჩენი თავის ნამუსზე იყოს თუ ადამიანს იმდენი გაჭირვება აქვს რომ სხვის საიტებზე შედის და სხვას ცდილობს მაყურებელი მოპაროს და გადაამისამართოს ნუ ეს უკვე თქვენი განსჯისთვის მიმინდია წარმოიდგინეთ ახლა რა ხარ როგორი სპეციალისტი იქნება როგორი ტაროლოგი იქნება Da, ასე შემდეგ კიდე გთხოვთ ჩემს ერთგულ მაყურებელს მე არ ჩამაგდო თუ ხერხულ მდგომარეობაში რაც არ უნდა მოხდეს სხვის საიტზე არ გააჟღეროთ ჩემი სახელი მე ჩემს კოლეგებს უდიდეს პატივს ვცემ ყველას ეს ჩემ ღირსებას ძალიან შელახავს თუ რომელიმე თქვენგანი მე ცუდი გაგებით არ ვიძახი რომ ეს სიყვარულით პატივს ვცემი შეეცდება რომ ვინმეს თქვათ გააცნოს ჩემი თავი, კი ბატონო, პირადში, საერთო ნაცნობებში, მეგობრებში, Facebook-ში, მაგრამ არამც და არამც გთხოვთ სხვის საიტზე შეხვიდეთ და აი ეს უფრო მაგარია და აი ეს ესეთია და ეს ესეთია, არ დაწეროთ ამ შეურაცხყოფას, ნუ მომაყენებთ. ვიმეორებ, რომ ჩემთვის ღირსება ყველაფერზე მაღლა დგას. Დღევანდელ თემას რაც შეეხება, თუ გამახსენდა კიდე რამის თქმა თუ მინდოდა, რამოდენიმე დღე არ ყოფილვარ ეთერში და დამიგროვდა სათქმელი. Ალბათ გზა და გზა ვიტყვი. Დღევანდელ თემას რაც შეეხება, დღეს გადავწყვიტე ესეთი ვარიანტი შემოგთავაზოთ გაშლის, ესეთი ერთ ვარიანტზე გაშლა, სიტუაცია და პროგნოზი. Ai პირდაპირ raime temis დაუსახელებლად და მე ალბათ უკვე ვიდეოს დავაწერ რა თემა ამოვა, ამას ნახავთ. Თემის დაუკონკრეტებლად, როგორც პირად კონსულტაციების დროს ვაკეთებ, აუყურებ ადამიანს პირდაპირ ეთერში თვალით ვესაუბრებით, ვიდეო თვალით და არაფერს არ ვეკითხები, არაფერს უთხოვრო წინასწარ, არაფერი მომიყვეს და ვაკეთებ პატარა მცირე გაშლას, როგორც ჩვენ იმაში ვიდეოებში მინიშნებას ვეძახით, რომ მივხვდე ამ ადამიანის ენერგეტიკას, სწორად ავიღე თუ არა. Და ეხლა რაღაც მსგავსი მინდა გავაკეთო. Შევხედავთ სიტუაციას, შევხედავთ ვინ და კონკრეტულად ვისთვის არის აი ხო დღეს სასწრაფოდ საჭირო კონსულტაცია და ამის მიხედვით გავაგრძელებ გაშლას, ნახოთ რა გამოგვივა. Იმედია კარგი გამოვა და ჩაწერა არ წავა ნაგვის ყუთში და არ მომიწევს ახალი ვიდეოს ჩაწერა თქვენთვის. დავიწყოთ დღეს ვინ ყავს სტუმარი არხზე, ვის ჭირდება ჩვენი დახმარება პირველ რიგში. Ყველაზე ძალიან ვის ჭირდება ჩვენი დახმარება. Ვინ ხარ შე? Და თემა რა თქმა უნდა მერე გაშღერდება. Ну ძალიან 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 მშრომელი ადამიანი.
ადამიანი, რომელიც დიდი მოთმინებით გამოირჩევა, ადამიანი, რომელიც ოსტატია თავის საქმეში, რა საქმესაც არ უნდა აკეთებდეს, ფიზიკური იქნება ეს საქმიანობა თუ გონებრივი, ნებისმიერ საქმეში, ნებისმიერ პროფესიაში არის ოსტატი თავის საქმის და ძალიან მშრომელი, არა გვაქვს ზარმაც, მუქთახორა ადამიანზე ლაპარაკი. კიდე მინიშნება მივიღოთ ამ ადამიანზე, რომ ამოიცნოთ თქვენი თავი. აქ კოლეგა ხო არ მიყურებს ან დამწყები ტაროლოგი? ძალიან საინტერესო გაშლა გამოგვდის, მეგობრებო. აქ ძალიან დიდი ინტუიციის მქონე ადამიანია, ძალიან შრომის მოყვარე, როგორც თქვი, თავის საქმიანობაში ნებისმიერი, რასაც არ უნდა აკეთებდეს, ძალიან მაგარი ოსტატი, ძალიან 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 ღრმა ინტუიციის პატრონი ადამიანი, ძალიან მრავალმხრივ განვითარებულ გონებას ვხედავ, მრავალფეროვანი აზროვნებით გამოირჩევა, არ არის რაღაცა კონკრეტულზე ჩაციკლური, ფლობს ცოდნას, საკმაოდ ღრმა ცოდნას, ან ეძებს მინიშნებას, ინტუიციურად გრძნობს, რომ რაღაცა ძალის მფლობელია და ეძებს მინიშნებას, ეძებს პასუხებს ამის შესახებ. სწორად ალბათ ფიქრობს, დაიწყოს თუ არა ეს საქმიანობა, ეს რაც ინტუიციასთან არის დაკავშირებული, ეს შეიძლება, ნუ რა თქმა უნდა, პირველ რიგში ვფიქრობ, რომ არის კოლეგა, ან მომავალი კოლეგა, და დადასტურებას ეძებს და ფიქრობს, სწორგზაზე არის თუ არა. ყველაფერს ველოდებოდი და ამას ნამდვილად არ ველოდებოდი, ახლა ამ გაშლაში რა სიტუაციას მომცემდა. კიდევ ერთი ვარიანტია, რომ ფსიქოლოგი. აი, ორი ვარიანტი. ან ადამიანი დაკავშირებული ეზოთერიკასთან, გამორჩეული ძალიან ძლიერი ინტუიციით და შეიძლება სჭირდება პასუხი ამის შესახებ, ის რაც ინტუიციურად გრძნობს, რომ მასში არის ჩადებული რაღაც განსაკუთრებული, ფიქრობს დაადგეს ეზოთერიკის გზას და ეძებს ინფორმაციას და ცოდნას, ან უკვე დაწყებულიც აქვს და აინტერესებს სწორგზაზეა თუ არა, ან არის ფსიქოლოგი. აი ეს ორი ვარიანტი, მეც მე აქ ნამდვილად ვერ წავიკითხავ, მე ადამიანს ვახასიათე პირველ რიგში, აქ სიტუაციას არა. ვნახოთ ახლა რა სიტუაციაშია დღეს, რა სიტუაცია აქვს ამ ადამიანს, რა ხდება მის ცხოვრებაში. სტაგნაციის პერიოდი აქ, რაღაც აი გაბრაზებული ვიღაცაზე, თითქოს აი ხელფეხს შეკრულია ვიღაცის გამო და ძალიან ძალიან დიდი აგრესია მოდის ვიღაცა მამაკაცის მხრიდან. მამაკაცია ძალიან გაბრაზებული, აქ ვიმეორებ, არ ვასახელებ მე სქეს კონკრეტულად, არ უსვავ ხას, იმიტომ რომ ძალიან ადვილი შესაძლებელია ბიჭები იყვნენ ერთმანეთზე გაბრაზებული, მამაკაცები, ვიღაცა მამაკაცის მხრიდან ქონდეს ეს ჩვეულებრივი ამბავია, როგორც ქალებს გვალატობენ მეგობრები და დაქალოჩკები, ასე ვთქვათ, და ბევრ უსიამოვნებას გვიქმნიან, ისევე არიან ბიჭები, მე ვიცი, რომ სტატისტიკის მიხედვით 10% მიყურებს ბიჭები და არ მინდა რომ ისინი უყურადღებოდ დავტოვო, და ამიტომ სადაც არ იქნება აი კონკრეტულად ხაზგასმულად იქ სქესი, იქ არ გაუსვავ ხას და ვილაპარაკებ ორივე სქესის წარმომადგენელთათვის. აქ არის ძალიან სტაგნაცია, რაღაცა ჩააკეტილობა თითქოს, და ეს არის მამაკაცის გამო, რაღაცა მამაკაცის აგრესიის გამო, თითქოს აი როგორი ის მოდის, კაცი, რომელიც ავის მსურველია, მტერი,
Da, ai ისეთი რაღაცა, ეს მარტო მტრობა, იმ დამოკიდებულებაში არ გამოიხატება, რაღაცა ქმედებაც აქვს, ჩადენილი, ღალატი, ტყუილი. Ამის გამო რაღაცა შეიძლება განხეთქილება მოხდა კიდევ სხვა მამაკაცთან, იმიტომ რომ ორ მეფეს ვხედავ. Შეიძლება აი ესეთი ვარიანტი წავიკითხო, რომ მესამე პირი ჩადგა ორ მეგობარს შორის. Არ არის აქ გამორიცხული ქალი და კაცი და ვიღაც მესამე, იმიტომ რომ კაცი ორ კაცს ხედავ, ორ მამაკაცს ხედავ. Ნუ ქალი და კაცი და ვიღაცა ბიჭი ჩადგა მათ შორის. Ან ორ მამაკაცს შორის კიდე ვიღაცა მესამე პირი შავკატასავით გაირბინა. Რას ერთიან ამ შავკატებს ვერ გავიგე, თავიანთ საქმეზე მიდიან ხოლმე, მაგრამ მაინც ეს ფრაზა ასეთი გამოთქმა. Ვიღაცამ ორ ადამიან შორის, ორ მეგობარ შორის, ან საქმიური პარტნიორი შეიძლება, საქმიანი პარტნიორი შეიძლება იყოს, რაღაცა ესეთი განხეთქილება ჩამოაგდო და საკმაოდ აი სერიოზული პრობლემები შექმნა და აი ამის გამო თქვენ თითქოს აი განცალკევებული ხართ, მოკვეთილი ხართ, შეიძლება განცალკევებული ხართ აი ამ თქვენი საახლობლო წრიდან. Შეიძლება ამ სტრესის და ნერვიულობის ფონზე საერთოდ არავის და არაფრის დანახვა აღარ გინდათ, გამოიკეტეთ სახლში, გამოიკეტეთ თქვენს კომფორტში, თქვენი კომფორტის ზონაში და არ გინდათ რომ საერთოდ ვინმე ან ვინმესთან კონდით ან შეხვედრა ან ლაპარაკი და ასე შემდეგ ურთიერთობები არ გაინტერესებთ დღეს დღეობით, აი იმდენად შოკში ხართ ამ ადამიანის გამოყენებული ზიანით, ტკივილით. ეს თქვენთვის არის შოკი. Ну, алелудებოდით ამ ადამიანისგან ესეთ ღალატს და ეს არის შოკი. Რას ეხება? Машин ახლა ვნახოთ ეს ღალატი რას ეხება, მიუყვეთ სიტუაციას და ბოლოს ნახოთ პროგნოზი, როგორ დამთავრდება ეს ყველაფერი. Მაგრამ აი გეუბნებით ახლა იმდენად ერთმანეთისგან გამომრიცხავი არ, პრინციპში გამომრიცხავი არ შეიძლება იყოს. აი მე ტაროლოგი ვარ, კიდევ ბევრი სხვა პრაქტიკა მაქვს და ვიცი რაღაც რაღაცები, ხამის ჩამოვას არ მოყვები, მაგრამ იგივე ანალოგიური სიტუაცია მე შეიძლება მქონდეს. Da, მეც მქონია ისეთი პრობლემები, მეც ადამიანი ვარ, ყველაზე ვერ დავჯდები და პროგნოზ ვერ გავაკეთებ, ნუ ნაცნობზე და მეგობრებზე და საქმიან პარტნიორზე. თავისთავად ინტუიციამ კარნახობს, რომ აი აქ რაღაცა უსიამოვნო სიტუაცია შეიძლება იყოს და არ ვენდობი თქვა ბოლომდე იმ ადამიანს, მაგრამ იგივე სიტუაციებს მეც ვაწყდები, არ არის გამორიცხული. შეიძლება ჩემს გავს ადამიანზე იყოს ლაპარაკი ან ფსიქოლოგზე და თუ კიდე აი ამ თემასთან რამე გაკავშირებთ, ამ ფსიქოლოგიასთან, ან ინტუიციასთან და მე ახლა კონკრეტულად არ დავასახელე და თქვენ მიხვდებით, რომ თქვენზეა ლაპარაკი, მაგრამ ეგეუნებით ესეთ ადამიანს, როგორიც აღწერი, აქვს სერიოზული პრობლემები ურთიერთობაში. აქ კონკრეტულად არ არის ნაჩვენები, როგორი ეს ურთიერთობა, მაგრამ უეჭველია, რამოდენიმე პირი ფიგურირებს. ნახოთ, რა თემას ეხება ეს კონფლიქტი, ეს სიტუაცია რამ გამოიწვია. Აქ დიდი ალბათობაა, რომ ოჯახის საქმეში ჩაერია მამაკაცი, მამაკაცი, რომელსაც ძალიან დიდი გავლენა აქვს ადამიანებზე, ამ ადამიანებზე, ვიზეც ვლაპარაკობ, უფრო აი ესეთი მოდის სურათი, რომ ვიღაცა მამაკაცმა გადაწყვიტა თქვენი ბედი. იმისი ჩარევით, შანსი, თვლით რომ დაკარგეთ შანსი. შანსი რაღაცა წარმატებული საქმიანობის წამოწყების, ან შანსი სასურველ ადამიანთან
bedniierebis. Vigatsa mamakatsis gamo, asakit uprosi mamakatsis gamo, traditsiebis zalian mimdevari, zalian eset autoritetuli adamiani, romelits martavs ojachs, clans, tliana tuginat ansanatesaos. An tu ese heba business am firmis patroni ragatsa samsakhurshi tu oficialur samsakhurshi mushaob nu ik generaluri direktori an menedjeri da ase shemdek chamotula zalian shurs tsaguqvat vigats adamianis gamo dakargo shansi ak laparaki რომელსაც აი ამ შანსს თქვენთვის საბოლოოდ ძალიან დიდი წარმატება უნდა მოეტანა, დიდი სიხარულის მომტანი იყო. აქ ორაზროვნად ხარ რაც მე დავკარც დავამატებ, უფრო აირევა სიტუაცია, მირჩევნია კიდე ეს ვიდეო ავტვირთოდან კიდე სხვა გაშლა გავაკეთო, ვიდრე მაქსიმალურად ბევრი ადამიანისთვის მოვარგო და უფრო დიდი აბდაუბდა გამოვიდეს. Ორი ვარიანტი, როგორც მინიშნებაში, რო ისე გაგრძელებაში, ნუ ის ფაქტიურად მინიშნებაა ესეც შანსი ვიღაცის გამო, სხვა ადამიანის გამო, აუცილებლად მამაკაცის გამო დაკარგული შანსი, ან მატერიალური მდგომარეობის გაუმჯობესების შანსი, რომელსაც დიდი სიხარული უნდა მოეტანა თქვენთვის და კმაყოფილება, ან საყვარელი ადამიანის დაკარგვასთან არის დაკავშირებული შანსი, რომ ყოფილიყავით ბედნიერი საყვარელ ადამიანთან. აი აქ ორი ვარიანტია. ეს ორივე ვარიანტი ისევ, როგორც ხედავ, აბსოლუტურად თანაბარი პროცენტით შეიძლება გათამაშდეს როგორც ბიჭებზე, ისე გოგოებზე. ამიტომ აი თქვენ სიტუაციას მოარგეთ მაქსიმალურად. Ახლა კიდევ რა უნდა ვიცოდეთ ამ სიტუაციის შესახებ? რისი ცოდნაა თქვენთვის საჭირო, რომ იცოდეთ ამ სიტუაციასთან დაკავშირებით? Მე აქ ძალიან ბევრი ხალხია ჩარეული. Ai რაც უნდა იცოდეთ, ვეკითხები რა უნდა იცოდეთ. Აი აქ არის ძალიან ბევრი ადამიანი ჩარეული და ეს არ არის ერთის გადაწყვეტილება. Აი იგივე, აი თუ აკვირდებით როგორ ვითარდება სიტუაცია, იგივე ვარიანტი გრძელდება თემა იმის იმ ხაზით, რომ ეს დასასრული, რაც ესე იგი დასასრული, ნუ აი იმ სიტუაციის, რა სიტუაციაშიც იყავით, თქვათ კომფორტული სამსახური ქონდათ, კარგი სამსახური ქონდათ, ან უნდა დაგეწყოთ და ამას წერტილი დაესვა, შანსის დაკარგვასთან ამაქვს ლაპარაკი, ან ქონდათ ძალიან კარგი ურთიერთობა, იქ თითქოს კოლექტივია, ან ძალიან დიდი ოჯახი, როგორც თქვი, კაცი, რომელიც მართავს ბევრ ადამიანს, რომელსაც გავლენა აქვს ძალიან რაღაც გარკვეულ უჯრედზე, საზოგადოების, ოჯახი, გვარი მთლიანად, ან სამსახური, უფროსი, გენერალური დირექტორი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამ ადამიანზე ბევრი ადამიანია დამოკიდებული, ამ ეს ადამიანი ახდენს ძალიან ბევრი ადამიანის გადაწყვეტილებაზე გავლენას. Ძალიან დიდი გავლენა აქვს სხვა ადამიანებზე, ბოდიში გარეშეხმებისკენ გოგოებო და ბიჭებო, თორე დავიხრჩობი აქ, რომ ეს დავკეტო ფანჯარა, იმედია ძალიან არ გაწუხებთ და ვცდილობ ხმით გადავფარო ის გარეშეხმები და ცოტა ხანში ისა თუ უცნაური ყვირილი გაიგეთ რაღაცა ისე ცხვარი ბღავის თითქოს არ გაიკვიროთ, აქ მეზობელი მყავს კიდე გიჟი სრული ბედნიერებისთვის. Გავაგრძელოთ, აი ძალიან ბევრი ხალხია ამ საქმეში ჩარეული და უნდა იცოდეთ, თქვათ არის ესეთი სიტუაცია, თუ სამსახურზე არის და კოლექტივი გადაგიდგათ თქვათ და რაღაცა კოლექტივთან გაქვთ უსიამოვნება და დაკარგეთ ეს სამსახური, ან ამ კოლექტივში გაწევრიანების შანსი დაკარგეთ, იგივე ისევ და ისევ არის აი ამ იმპერატორის გავლენა და იმპერატორი ამოდის თან
curumtan ertat, romelic upro adzlierebs am kats, am katsis gavlenas adamianebze. Aseve tu tkvat pirad urtiertobazia laparaki da situaze magaliti momqaws gogoebistvis da biçebistvis shiabrunit situatsia anmet gavajgere pa gogonas unda gatkhoveba vigatsaze mostsuns shiqvaribulia da ar dartes neba da tsavida mteli ojakhi da mteli samegobro mteli tsre amis tsinaudek una itsodet ro isev da isev amama katsis gavlenit aseve biçebze shemilia vtkva rom ai es igive analogiuri situatsia shiabrunet da ar dakrtes neba ყოფილიყავით საყვარელი ქალის გვერდით ისევ და ისევ ამ მამაკაცის გავლენით, ამ მამაკაცის გავლენით თელ წრეზე, ოჯახზე ან კოლექტივზე, რომლებიც აი ძალიან თითქოს დამოკიდებულები არიან აი ამ კაცზე რაღაცით, შეიძლება მატერიალურად, შეიძლება თუ ოჯახზე ეს კაცი ინახავს უყველას, აგერ ფული tu ოჯახზეა ლაპარაკი, ეს კაცი ინახავს უყველას და მთელ შეიძლება სანათესაოს, ქონდეს რაღაც ისეთი სერიოზული ბიზნესი და კარგად პარად დგას ფეხზე. Ну, კოლექტივზე თუ არის ლაპარაკი, თავისთავად ხელფას იღებენ ამ ადამიანისგან, მატერიალურად არიან ამაზე დამოკიდებული და აი ეს ყველაფერი, ეს თქვენი სიტუაცია მოდის საქედან, აი ამ კაცის გამო. Ყველაფერი ხდება ამ კაცის გამო. Ერთადერთი მამაკაცია ამ სიტუაციაში დამნაშავე. Არავით არის მესამე ქალი, მე მოდის ხოლმე კითხვები, ის რო იყოს, ის რო იყოს, არა ჩემო კარგებო, მე რასაც ვაჟღერებ. Ვიძახი კაცი, კაცი. Ხო, შეიძლება კიდევ სხვა ის იყოს მინიშნება, თქვათ, მე ვლაპარაკო ფორვარიანზე, რომ კოლექტივი და ოჯახი, მაგრამ რაღაცა ისეთი იყოს წრე, კიდე ისეთი, თქვათ, იყოს პროფესორი, ხო, ინსტიტუტის. Ესეთი რაღაცა კი, მაგრამ ვიძახი, რომ კონკრეტულად ვაკონკრეტებ, კაცი და ნუ მომწერთ, გეხვეწებით, რომ აი დედამთილი ხო არ არის და ის ხო არ არის. Რასაც ვაკონკრეტებ, ის არის, როცა კონკრეტულად უსვავ ხალხს და თუ არის ხოლმე სიტუაცია, სადაც საეჭო არის, რომ თქვა, სასიყვარულო სამკუთხედში მოიაზრება ხოლმე სამი ადამიანი, ხო? Ეს სასიყვარულო სამკუთხედი ძალიან ბევრნაირი შეიძლება იყოს. Შეიძლება იყოს ცოლი, შეიძლება იყოს დედა, შეიძლება იყოს და, რომელიც ერევა ურთიერთობაში. Თუ იქ კარტებან კონკრეტულად არ მაჩვენა, რომ იმ მეორესთან, ვინც ზედმეტია, ესე იგი მეორე, მესამე ფაქტიურად, მესამე ზედმეტთან, თუ ძალიან აშკარად არ მიუთითა კარტებმა, რომ აქ არის ინტიმი, ქონდათ ლოგინი, ან არის კონკრეტულად სასიყვარულო ურთიერთობაზე ლაპარაკი, ესე იგი იმას არ ვაჟღერებ. Და როცა ესეთ რაღაცას არ ვაჟღერებ, მაშინ შეგიძლიათ გაითვალისწინოთ, რომ იქ შეიძლება იყოს დედა, მული, დედამთილი, დაქალოჩკები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და ძმაკაცოჩკებიც შეიძლება გამოხტნენ ხოლმე, ხანდ ხშირადაც ხდება. Ამიტომ, როცა ვაკონკრეტებ, ძალიან გთხოვთ, აი ეს კონკრეტულად გაითვალისწინეთ, რომ აქ არის მხოლოდ და მხოლოდ კაცი დამნაშავე და ისა თუ ისა თუ ისა თუ ისა, ძალიან გთხოვთ, არ მომწეროთ, აი ვცდილობ ხოლმე ყოველთვის, რომ ყველას კომენტარი წავიკითხო, ყველას რამინერად პასუხების გაცემას თუ ვერ ვასწრებ, იქ ნახავთ, რომ გულებს ესე გული თუ იმას ვქენი, დავაწყაპ, ესე იგი წავიკითხე და არ გამომრჩენია. Დიდი მადლობა ყველას კომენტარებისთვის, კარგი გამოხმაურებისთვის, მაგრამ გთხოვთ, რომ აი ესეთი დეტალები გაითვალისწინოთ ხოლმე. Კიდევ რა უნდა ვიცოდეთ ამ სიტუაციაზე? მინიშნება თუ იქნება კიდე რამე ან გაფრთხილება? Აქ არჩევანზეა ლაპარაკი, უნდა იცოდეთ, რომ აი ეს არასწორი არჩევანი იყო, რაც გაიძულეს. ეს გაიძულეს, რომ ესეთი არჩევანი გაგეკეთებინათ, ამ პირიქით სხვა ადამიანზე გაქვთ ჩაფიქრებული და ის ადამიანი აიძულეს, რომ მიეღო ესეთი გადაწყვეტილება, მიეღო ესეთი თქვენთვის საზიანო გადაწყვეტილება, ადამიანი, რომელიც თითქოს შეზღუდულია თავის მოქმედებებში,
თავის არჩევანში, ეს ალბათ ეხება კონკრეტულად იმ ადამიანებს, ვიზეც ფიქრობთ რომ ან გიღალატათ, მიგატოვათ, საქმეში გიღალატათ. Ის ადამიანი არ არის თავის არჩევანში, თავისუფალი, ძალიან დიდი წნეხის ქვეშ არის, ძალიან დიდი ტკივილს ხედავ და ამიტომ იცოდეთ რომ იმ ადამიანზე მაინდამაინც უნდა ხწდებათ გული და ნუ დაადანაშაულებთ, არის სერიოზული წნეხის ქვეშ. რა შესახებაც მალე გაიგებთ, ეს ყველაფერი გასკდება, თითქოს აი მოწმენდილ ცაზე რო დაიგროხუნებს ყველაფერი. აღმოჩნდება ერთ-ერთი ადამიანი, თქვენი მართლაც და თქვენთვის კეთილის მოსურნე. დიდი ალბათობით იქნება ახალგაზრდა ქალი, დიდი ალბათობით, ვიძე ხე არ არის გამორიცხული ბიჭიც იყოს, მაგრამ დიდი ალბათობით ახალგაზრდა ქალი, გოგონა, დიდი ხნის მეგობარი, დიდი ხნის ნაცნობი, ან ბავშვობიდან იცნობთ, ან საერთო მეგობარი ყავთ, რომელიც ურთიერთო, რომელთანაც ურთიერთობა გექნებათ და აი ამ სიტუაციის შესახებ ყველაფერს გაიგებთ. ეს ადამიანი თითქოს თვალყურს ადევნებს იქ სიტუაციას, რა ხდება და სიმართლეს გაიგებთ მეგობარისგან და 90%-ში ეს მეგობარი ქალი იქნება. Რითი დამთავრდება ეს სიტუაცია, ნახოთ ახლა. თქვენთვის როგორ დამთავრდება, გადასარევი კარტი ამოდის, რასაც უყურებ, მინდა კიდე აქ რაღაც დეტალი დავალ კონკრეტო. Რითი დამთავრდება ეს სიტუაცია? მართლაც გადასარევი კარტი ამოვიდა, ეხა შევეცდები ესე თანმიმდევრობით მოვლენები წავეკითხო. როგორც გითხარით, ვიღაც ადამიანისგან აი ამ სიტუაციაში გაერკვევით, დღემდე თუ რამე თქვენთვის გაურკვეველია და თქვათ ეხლა ჩემი გაშლის დროსაც მინიშნებები მიიღეთ და გაერკვიეთ ასე თუ ისე ნაწილობრივ, კიდე გამოჩნდება ადამიანი, რომელიც მართლაც გულით და სულით დაგიდგებად გვერდში, ძალიან დიდი სიყვარულით ხედავ ამ ადამიანს თქვენს მიმართ, დიდი პატივისცემით. ფიალების მეფე, როგორც წესი, მარტო ლაპარაკობს და საქმეს არ აკეთებს, მაგრამ ამ მომენტში ეს ფიალების მეწყლის ნიშანი არაჩანს, როგორც ხედავ, ცეცხლის ნიშანი უფრო არის. ალბათ გარეგნობაზე მიმითითებს უფრო საშუალო სიმაღლის, ისინი ფიალების ნიშნები, წყლის ნიშნები არ არიან ძალიან მაღლები და ძალიან ტანადები, საშუალო სიმაღლის, ღია ფერებში, ქერაც ისფერ თვალება, ღია წაბლის ფერი, ჭრელი თვალებით შეიძლება ხორბლის ფერი, მაგრამ არავითარ შემთხვევაში შაუგრემანი, შეიძლება ცოტა სპორტული, აი ძვალმსხვილი ვთქვათ, ძვალმსხვილი ვთქვათ, ესეთი ჩადგმული ღია ფერებში, ძალიან წრფელი სიყვარულით მოდის თქვენსკენ რაღაცა ინფორმაციით, გაძლევთ რაღაცა ინფორმაციას, რომელიც გზას გაჩვენებთ ამ სიტუაციიდან გამოსავალ გზას, გზას, რომელსაც მოაქვს თქვენთვის სიამოვნება, მოაქვს მხიარულება და იმედი იმისა, რომ ყველაფერი კარგად იქნება და ეს იმედი არ გაცნობა, უიმედობის კარც ეძახიან, მაგრამ მე პირიქით გააჩნია კიდე რა კარტები უზის გვერდეთ, ადამიანები გარეთ, თითქოს უიმედობაში, თოვში, მაგრამ
ხელჯოხები აქვს. საყრდენი აქვს ადამიანს და აგერ კიდე ფანჯარა ეკლესიის განათებული ხუთი მონეტით, ხუთი მითუმეტეს, ვიცით, აქტიურია, მოძრავია და ძალიან კარგი ციფრია. წინსვლისთვის არ არის აქ ჩაკეტილი სივრცე, აქ პირიქით არის ნათელი, არის იმედი, არის გზა, გამოსავალი, რომელსაც უბრალოდ დანახვა უნდა და აი ეს ადამიანი დაგანახებთ გამოსავალს ამ სიტუაციიდან, სულ სხვა მიმართულებით, სულ სხვა საშუალებით, სულ სხვა გზით. გაჩვენებთ გამოსავალს ამ სიტუაციიდან, მოგცემთ ძალიან დიდ მხარდაჭერას, იმედს და ნელ-ნელა ნაბიჯნეთ, ცოტა გაგიჭირდებათ, იმიტომ რომ მონეტები, ნელი კარტია, ზარმაცები არიან, ასე ვთქვათ. თითქოს თავიდან უნდა ისწავლოთ რაღაც, თავიდან უნდა დაიწყოთ ცხოვრება, შეიძლება აი ამ სიტუაციიდან, ან იგივე სიტუაცია საერთოდ განულდეს და იგივე ადამიანებთან ქონდეთ ურთიერთობა, მაგრამ აბსოლუტურად რადიკალურად შეცვლილი ამ ადამიანების დახმარებით, აი იძენთ სასწაულო ძალას. თითქოს აი გზას გაჩვენებთ ეს ადამიანის, წორს გზას გაჩვენებთ და ის ენერგია, იმდენად დადებით ენერგიას გაძლევს, რომ თითქოს ეს ადამიანი უბრალოდ თქვენ სიახლოვეშიც რო იყოს, უკვე იმხელა პოზიტივი მოაქვს, საკუთარ წმენა, თავის რწმენას იმაღლებთ და რადიკალურად აი ბედის ბორბალია. კი, განგებთან უფროსი არკანები, განგების ხელი ჩარეული, მაგრამ აი ესე შემიძლია გითხრათ, რომ ეს ადამიანი ზუსტად იმისთვის არის თქვენთვის გამოგზავნილი, რომ სწორ გზაზე დაგაყენოთ, თქვენი ბედის წერა შეცვალოს, ამ ადამიანს ბედი დიდი გავლენა ექნება თქვენს ბედზე, თქვენ ბედის წერას შეცვლის და შეცვლის საუკეთესო სკენ, უკეთესობისკენ. იმპერატრიცა, როცა სიტუაციაზეა ლაპარაკი, არის სიმდიდრე, წარმატება, სიმშვიდე, ფლობა ყველაფრის, აგერ ხედავთ ყანა, ტყე გარშემო, ნათელიცა თავზე, ხო მზე უფრო მზის ის არის, მშვიდად მოკალათებული თავის ადგილას, კვერთხი ხელში, ძალაუფლების სიმბოლო გვირგვინი თავზე და ვარსკვლავებიანი გვირგვინი, თან ახლოს თუ ჩანს ვარსკვლავებიანი გვირგვინი აქვს, სურვილების ასრულება, ოცნების ასრულება, როცა სიტუაციაზე და აი ამას ცხოვრებას, თქვენს ცხოვრებას დაეუფლებით. ძალიან საინტერესო გაშლა გამოვიდა. კიდე რა, აი ჩევაც არ არის საჭირო, იმიტომ რომ პირდაპირ მიგვითითებს კარტი აქ, რომ აი ეს ადამიანი ბედით არის, თქვენ ბედის წერით არის, თქვენთან ზეციური ძალებით მიერ გამოგზავნილი, თქვენი ცხოვრების მოსაწესრიგებლად, თქვენთვის გზის გასახსნელად და ესეც იქნება, არ მინდა აი ეს პროგნოზი ნამდვილად კიდე ავრიო და დავამატო კარტები და რაღაცები ამოვიდეს. უსიამოვნო, ვიყოთ პოზიტიურები, ვიფიქროთ კარგზე და აუცილებლად კარგი მოხდება ჩვენს ცხოვრებაში. რთულად დაიწყო, რთული გაშლა იყო საკმაოდ, ეხა წასაკითხად არისო რთული, მაგრამ ესეთი სიტუაცია იყო. და პროგნოზი, ფინალი ძალიან კარგი იყო, მინდა გაჩვენოთ ახალი დასტა ჩამომივიდა, ეს დასტა მომდევნო გაშლაში პირადზე გავაკეთებ აუცილებლად. ეს არ არის ტარო, არის ორაკული. პატარა ბავშვით მიხარია ხოლმე, როცა რაღაც ახალი დასტა მომდის. ორაკულია, ნორმალური ტარო არ არის, უკვე ცოტა ხანი ვამუშავე თავისთავად, როგორ გაუგებდით ერთმანეთს და არაჩვეულებრივად პასუხობს ემოციებზე, ადამიანის ემოციებზე, ფიქრებზე. ამას ძირითადად გამოვიყენებ პირად გაშლე, პირადი ცხოვრების ბაზე კითხვებში, ადამიანის გრძნობებზე, ფიქრებზე. ესეთი ყუთი უფრო გამეხარდა კიდე, ძალიან ლამაზი ყუთი აქვს. რა მინდოდა კიდე მეთქვა, ხო არაფერი და მავიწყდა. ალბათ მომდევნო გაშლის თემაზე კიდე ვისაუბრებთ, ხო, ძალიან გთხოვთ მოთხოვნები, სურვილები, მოძებნოთ ვიდეო სურვილების დღიური და იქ დამიწეროთ,
იქ უფრო ადვილად პოულობ და არ მიწევს თელ ვიდეოებში ძებნა მესიჯების, კი მოდი შეტყობინება, მაგრამ ფიზიკურად არ მაქვს ხოლმე დრო, რომ ყველა მესიჯი წავიკითხო და სათითაოდ გიპასუხოთ. გოგოებო და ბიჭებო, არის ესეთი ისა YouTube-ი არის, ჩემ გვერდს აქვს ისა საობშესტვა. საზოგადოება ალბათ, ხო, ქართულად, ის ხო არ გამეკეთებინა, მოიფიქრეთ, აბა როგორი ის იქნება მარტივი. ცუდათ არავინ გამიგოს, ძალიან გთხოვთ, როცა ვიღაცა მითითებს, როგორ გავაკეთო ჩემი საქმე, როგორ გავშალო კარტი, როგორ დავაწყო, როგორ ვილაპარაკო, ამას არ მივიღებ. მაგრამ რჩევებს, აი ტექნიკურთან დაკავშირებით, აი ესეთ იდეებს დიდი სიამოვნებით მოგისმენთ უყველას, რაც არ უნდა თინეიჯერივით ხასიათი მქონდეს, 50 წელს მიუკაკუნე, ნახევარ საუკუნეს ჩაუკეცავ, თავისთავად ტექნიკა ახალგაზრდებს ჩემზე გაცილებით უკეთესად ესმით და მივიღებ ამის შესახებ რჩევებს. ვნახე TikTok-ზე, თურქულ TikTok-ებზე ძალიან ხშირად ესეთი ისა ლაივებს მიგდებს რეკლამას. ლაივებში აკეთებენ გაშლებს. ფიქრობდი ახლა ლაივში, ლაივები როგორ გავაკეთოთ მომავლისთვის, ფიქრობ ამას ცოტა კიდე მოიწესრიგო ეს ჩემი ტექნიკური სიტუაციები. ლაივებში რთულია, აი დამიჯერეთ, ჯობია რომ უფრო მეტი ვიჯდე ვთქვათ და ესე ხშირად ვიდეო ჩავწერო და გავაზიარო ვიდრე ლაივი. ლაივებში თუ იქნება იმდენი კითხვა მოდის და იმდენი, ალბათ ეს შეიძლება თურქების ის არის, რომ აი წაკითხვას ვერ ასწრებ კომენტარის და მესიჯის, რომ და ესენი ესე დგანან და საათობით პასუხობენ. მე ვფიქრობ, რომ ეს ენერგეტიკულად ძალიან დამღლელია და დაღლილი ტაროლოგი და დაღლილი ადამიანი, რომ სწორ ინფორმაციას ვერ მოგცემთ, ამას რა თუნდა ლაპარაკი. როგორც პირად გაშლებში, პირად კონსულტაციებში, აი ამ საჯარო გაშლებში სრულიად ვიხარჯები მთელ ემოციას და ენერგიას ვდებ და არ ვიცი აიქ როგორ გამომივა, იმიტომ რომ მე არ შემიძლია საერთოდ რამე გავაკეთო უგულოდ, რაიმე გავაკეთო უხარისხოდ და უპასუხისგებლოდ. თუ აკეთებ, უნდა იყოს ის მაქსიმალურად კარგად შესრულებული და აი ესეთი სისტემით, რომ ლაივში და გაშლები, არ ვიცი, თქვენას ვსვლელოდებით გოგოებო და ბიჭებო, შედარებით ახალგაზრდებს გულისხმობ, რა თქმა უნდა ტექნიკებში როგორც ერკვევით უკეთესად აი ამ საიტებზე, აი ამ იმაზე და რაღაცა მოვიფიქროთ ერთად. მე ვფიქრობ, თვლი რომ აქ უკვე თითქოს აი ჩემი ოჯახი, ვინ ჩემი მაყურებელი, ჩემი ოჯახია, ყველა სათითაოდ ჩემთვის ძვირფასია. ვისაც არ მოსწონს ჩემი ეს სტილი, ჩემი ლაპარაკი, შენიშვნები გაშლაზე და იმაზე კარტი სწორად დადედა, ესეთი და ესეთი და ესეთი, მაგებს არ მივიღებ, დანარჩენი ჩემი თავი გენაცვალოთ. რაც უფრო კომფორტულად ვიმუშავებთ და თქვენთვისაც უკეთესი იქნება და ჩემთვისაც უკეთესი იქნება, სიამოვნებით მივიღებ თქვენგან რჩევებს. მოვიფიქროთ ერთად რამე კიდე უკეთესი ვარიანტი. მომავალ შეხვედრამდე ყველა ძალიან მიყვარხართ. კიდევ ერთხელ გილოცავთ აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულს. დღესასწაულები არ მოკლებოდეთ ცხოვრებაში, ვიყოთ სულ პოზიტიურები, კარგზე თუ ვიფიქრებთ, ყოველთვის ყველაფერი კარგი მოვა ჩვენს ცხოვრებაში, ყველა ძალიან მიყვარხართ, მომავალ შეხვედრამდე.